შენ ევროკავშირში კამპანიის თავარი მიზანი არის ის, რომ მოსახლეობას ვისაუბროთ იმ ღირებულებათა თანხმედაზე, რაც ევროპაში მცხოვრებ ადამიანებს, ევროკავშირში მცხოვრებ ადამიანებს და საქართველოში მცხოვრებ ადამიანებს აქვს. ძალიან ბევრი ღირებულებათა თანხმედა, ბევრი საერთო საკითხია, რომელიც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს იმას, რომ ქართველები ვართ ევროპელები. Ჩვენ ვართ ევროპელები, როგორც ტერიტორიით, ანუ რეგიონალური და გეოგრაფიული პრინციპით, მაგრამ ჩვენ ვართ ღირებულებებით ევროპელები და ამაზე ხაზგასმა ხდება ჩვენი კამპანიის მიმდინარეობისას. ასე მნიშვნელოვანი აქცენტები არის გაკეთებული ისეთ საკითხებზე, როგორიც არის სოციალურ-ეკონომიკური საკითხები. Და სოციალურ-ეკონომიკურ საკითხებზე არ ვსაუბროთ მარტო იმ სიმდიდრეზე და იმ კეთილდღეობაზე, რასაც თითოეული საქართველოს მოქალაქე მიიღებს. Არა, ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ქართული ოჯახები გაერთიანდება, ის ადამიანები ჩვენ ვიყავით გურიაში და გვითხრეს, რომ არ არსებობს ოჯახი, საიდანაც ადამიანი არ იყოს წასული უცხოეთში და ემიგრაციაში. Მათ შორის ძირითადი ნაწილი მოდის ევროკავშირზე, ვიცით, იმიტომ რომ იქ ხელფასი, იქ სოციალური პირობები, შრომითი უფლებები არის უფრო მეტად დაცული და ადამიანები, რა თქმა უნდა, ლოგიკურია მიიღწვიან იმისათვის, რომ მათ ჰქონდეთ უზრუნველყოფილი ცხოვრება და არა მარტო თვითონ საკუთარი თავის, ასე ვთქვათ, რეალიზება მოახდინონ, არამედ იქიდან არჩენენ აქ ოჯახებს. ამიტომ ჩვენ გვინდა, რომ არა ადამიანები კი არ გაუშვათ ევროკავშირში, არამედ სახელმწიფო იყოს ევროკავშირის წევრი და აქ საქართველოში იცხოვროს ერთიანმა ოჯახებმა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ მოვიარეთ დასავლეთ საქართველოს ნაწილი, ვიყავით სამეგრელო ში, გურიაში, აჭარაში, 6 მუნიციპალიტეტში და დაახლოებით 15-მდე სოფელში. უშუალო თითეულ მოქალაქეს კარტს მიუკაკუნეთ და ვისაუბრეთ და თავი ისაა, რომ მათი ინტერესი, მათი სურვილი მოვისმინეთ, თუ რატომ უნდათ მათ საქართველო გახდეს ევროკავშირის წევრი. საქართველოს მოსახლეობის 80%-ზე მეტი ხარს უჭერს საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებას და ეს იმას ნიშნავს, რომ მოქალაქეების აბსოლუტურ უმრავლესობას გაზიარებული და გააზრებული აქვს ევროკავშირის მნიშვნელობა და ის ღირებულებათა საწყისები, რაზეც ევროკავშირი დგას. Და სწორედ ეს არის რეალური მშვიდობა. აი, გააზრებასთან დაკავშირებით მინდა კითხო, თქვენ გაქვთ უშუალოდ შეხება ამ ადამიანებთან, მოქალაქეებთან, ისინი თქვენ გისვამენ კითხვებს. თქვენი შეხედულებით, რამდენად სწორად აქვთ გააზრებული, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მითი არსებობს ხოლმე, ვინაიდან რუსული პროპაგანდა საკმაოდ აქტიურად მუშაობს და არიან სხვადასხვა ასაკის ადამიანები, მათ შორის ისინი, ვინც თქვა, საბჭოთა კავშირში დაიბადა და ესე თავიდანვე არ გაზრდილა იმ ევროპული ღირებულებებით, როგორც უკვე მომავალი თაობები. როგორია მათი მხრიდან გამოხმაურება და ყველაზე ხშირად რას გეკითხებია? ყველაზე ხშირად არის დამოკიდებულება ნიჰილიზმი, რომ ხო არ იქნება კიდევ ერთხელ ისეთი პირობები შექმნილი, რომ ჩვენ დავრჩებით რუსეთის პირისპირ. ეს არის ძალიან სწორად აქვთ გააზრებული. ხშირ შემთხვევაში იმ ადამიანებზე უფრო მეტად, ვიდრე საზოგადოებას ტელევიზორიდან ესაუბრებიან, ეს იქნება პოლიტიკური ელიტა და პარტიები, თუ რა საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც უყურებს ამას, როგორ გითხრათ, პრინციპების დონეზე. არამედ ადამიანებს გაცნობიერებული აქვთ, რომ ეს უნდა და მათ ჭირდებათ პირადი კეთილდღეობისთვის, რაც ლოგიკურია, პირადი მშვიდობისთვის და პირადი სიმდიდრისთვის. და მოქალაქეების ყველაზე დიდი პრობლემა არის შესაძრო ნიჰილიზმი და მე და ჩვენ ღრმად ვართ დარწმუნებული ამ კამპანიის ორგანიზატორები, რომ საქართველო გახდება ევროკავშირის წევრი სახელმწიფო და საქართველო უახლოეს კვირეებში მიიღებს კანდიდატის სტატუსს. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ღიად უჭერთ ამ პროცესს მხარს, ვიცით, რომ კანდიდატის სტატუსი არის აუცილებელი პირობა ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე და ჩვენ გვჭირდება ეს პირობა, რაც შეიძლება მალე დადგეს. ჩვენ არ შევდივართ იმ სიღრმეებში, რასაც ქვია 12 პუნქტის შესრულება, იმ დავალების შესრულება, რაც გვაქვს ევროკავშირის მხრიდან, ვიცით, რომ ნაწილი ამ პუნქტების არ შესრულებულა, ეს ჩვენ ვიცით, მაგრამ ჩვენ არ ვთვლით საჭიროდ, რომ მოქალაქეებს ეხლა ამაზე ვისაუბროთ. ჩვენ ვთვლით საჭიროდ, რომ მოქალაქეებს გაუზიაროთ ის შეხედულებები, რაზეც რეალურად არის ევროკავშირი დაფუძნებული და რის გამო შეიკრიბა ამდენი სახელმწიფო და სხვადასხვა ჯგუფის ეთნიკური, რელიგიური თუ ასე შემდეგ, ანუ მულტიკულტურული, მულტიეთნიკური და მულტირელიგიური ჯგუფი გაერთიანებული ერთ კავშირში, რომელიც ქმნის სოციალურ და ეკონომიკურ კეთილდღეობას. და საქართველოს მოქალაქეებს ეს ჩვენ უნდათ აქვთ გაზიარებული და გააზრებული, გამორიცხულია რაიმეს უჭერდეს საქართველოს მოსახლეობის 85% და ამ 85%-დან აბსოლუტურმა უმრავლესობამ არ იცოდეს, რისთვის ჭირდება ევროკავშირი.
თავარი საკითხები არის ძლიერი ქართული ოჯახი, თავარი საკითხები არის ტრადიციები და კულტურული და ასე თქვა და ღირებულება და თან. ისინი გეკითხებიან. დიახ, კულტურული და რელიგიური ასე თქვა თანხვედრა და თავარი საკითხი ასევე არის ის ტრადიციები, რომელსაც ქართველები ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ და კვლევებიდანაც ჩანს და ჩვენ სწორედ ამ დიალოგში შევდივართ მათთან და ვესაუბრებით რომ სწორედ ტრადიციების დაცვა, ჩვენი ისტორიის, ჩვენი კულტურის, ჩვენი ქვეყნის თავისუფლების დაცვა თუ შეიძლება სადმე მოხდეს, ეს არის ევროკავშირი და ევროკავშირში არის ბევრი სახელმწიფო, რომელიც როგორც გეოგრაფიულად და ასე თქვა ტერიტორიულად, ასევე მოსახლეობით არის ჩვენზე მცირე რაოდენობის, ან დაახლოებით ჩვენი რაოდენობის, მაგრამ ამ ადამიანებს და ამ ქვეყნებს არ დაუკარგავთ საკუთარი იდენტობა. პირიქით, ისინი უფრო მძლავრად და მყარად და თვითყოფადად არიან წარმოდგენილი ევროკავშირში, როგორც დამოუკიდებელი და სუვერენული სახელმწიფო. საბოლოო ჯამში, გარდა სოციალურ-ეკონომიკური საკითხებისა, აქ ხაზგასმით არის სათქმელი ის, რომ საქართველოს მოქალაქეები დაიღალნენ იმ 20-წლიანი სიღარიბით და იმედგაცრუებით, რომელიც არსებობს. და ისინი აცნობიერებენ, რომ ეს შეიძლება იყოს ერთადერთი შანსი მათი მომავალი კეთილდღეობისა, იმ პოლიტიკური თუ ასე ვთქვა და სოციალური რეალობიდან, რომლის წინაშეც ისინი დგანან. ეს ადამიანები აცნობიერებენ, საქართველოს მოქალაქეები კარგად ხვდებიან, რომ ერთადერთი გამოსავალი შეიძლება ის იყოს უახლოეს პერიოდში, სხვა შემთხვევაში საქართველო შეიძლება დარჩეს რუსეთის პირისპირ და სწორედ მაშინ შეიძლება შეექმნათ მათ არამარტო უშუალოდ პირად კეთილდღეობას, არამედ ზოგადად სახელმწიფოს დამოუკიდებლობას და თავისუფლებას პრობლემა. და ეს საქართველოს მოქალაქეების ყველა თაობა ძალიან კარგად აქვს გაცნობიერებული. გასაგებია, რომ რუსული პროპაგანდა აქტიურად მუშაობს, მაგრამ ჩვენ ვიცით, ხო, ბოლო პერიოდის მოვლენები, უახლოესი წარსული, უახლოესი თვეები თუ რამდენად არსად არ დაუცავთ და დაუცვიათ არც ერთ სახელმწიფოში ევროკავშირის დროშა ისე, როგორც დაიცვა საქართველოში. ეს ვიცით, ხო, კადრები იყო თქვენი ტელევიზიითაც გავრცელდა, როდესაც ქართველები იმ სახელმწიფოს შვილები, რომლებიც არ არიან ევროკავშირის წევრები, იცავდნენ ევროკავშირის დროშას და იცავდნენ იმ ღირებულებებს, რაც ამ დროშის, ანუ სიმბოლოს ირგვლივ არის გაერთიანებული. მე ღმათ ვარ დარწმუნებული, რომ ჩვენი ევროპელი პარტნიორები ამ ყველაფერს მნიშვნელოვნად გაიზიარებენ და საქართველოს მოქალაქეებიც ამ იმედით არიან ნახჭურვილები, დანარჩენი უკვე არის იმ ტექნიკური საკითხები, რომელიც აუცილებლად უნდა მოგვარდეს. დიახ, საქართველოს მოქალაქეებს ევროკავშირში გაწევრიანება, მათ შორის იმ 12 პუნქტის შესრულებისას ჭირდება. დიახ, ევროკავშირში იმიტომ გვინდა, რომ ქონდეს სამართლიანი სასამართლო, თავისუფალი და გამჭვირვალე არჩევნები, სოციალური და ეკონომიკური უზრუნველყოფილი და ძლიერი ქართული ოჯახები, დეპოლარიზაცია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რასაც ის 12 პუნქტი ითვალისწინებს. ერთ-ერთი სიუჟეტს ვუყურებ თქვენს კამპანიაზე, სადაც ერთი ქალბატონი თუ არ ვიცი სამეგრელოში ამბობდა, რომ ძალიან კარგია, რომ მე იქ ჩემს მოყვანილ მანდარინს ადვილად გავყიდი. აი ამაზე მინდა გკითხოთ, შეხვდით ისეთ ადამიანებს, ვისაც შინამეურნეობა აქვს, რაღაც პატარა ბიზნესები აქვს და როდესაც საქართველოს ევროკავშირთან გააფორმა თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ ხელშეკრულება, მაშინაც იყო ამაზე საუბარი, რომ ამას იგრძნობს თითოეული მოქალაქე. თუმცა შემდეგ რუსეთის მიერ ბაზრის გახსნის და ყველანაირი ემბარგოს მოხსნის შემდეგ რაღაცნაირად მცირე და საშუალო მეწარმეებმა აღარ გარისკეს, რომ სტანდარტების დაკმაყოფილებაზე იზრუნონ და პირიქით ის პროდუქცია, რომელიც ევროკავშირისთვის შესაფერისი არ არის, გაიტანეს რუსულ ბაზარზე და ბევრმა მაინც ვერ იგრძნო. ამ შემთხვევაში, როდესაც უხსნით იმ სიახლეებს, რომლებიც მოსდევს ევროკავშირის სამომავლო წევრობას, ხომ არ არის მათი რეაქცია ცოტა უფრო სკეპტიკური იმ გამოცდილებიდან გამომდინარე, რომელიც უკვე აქვთ? აქ საკითხი არის შემდეგნაირად. უბრალოდ მათ არ აქვთ ინფორმაცია, როგორ უნდა გააკეთოს ეს. აქ არის პასუხისგებლობა, პირველ რიგში რა თქმა უნდა სახელმწიფოს პასუხისგებლობა, როცა მან გააფორმა ძალიან მნიშვნელოვანი ხელშეკრულება და მეცაც გეტყვით სავაჭრო ურთიერთობებში უკეთესი ხელშეკრულება გვაქვს ვიდრე ამერიკის შეერთებულ შტატებთან ან სხვა პარტნიორ სახელმწიფოებთან. ევროკავშირთან ჩვენი ხელშეკრულება სავაჭრო ურთიერთობებში არის ძალიან დიდი წინგადადგმული ნაბიჯი, მაგრამ ამ ნაბიჯს უნდა მოყოლოდა სახელმწიფოს მხრიდან შესაბამისი ინსტრუქციები და შესაბამისი ქმედებები, რათა ადგილზე მცირე საშუალო თუ დიდ მეწარმეებს, რომელიც ქმნიან პროდუქციას როგორც სოფლის მეურნეობაში, ასევე სხვა დარგებში, მათ ქონოდათ შესაძლებლობა, რომ ხელმისაწვდომი ყოფილიყო ევროპული ბაზარი. საბოლოო ჯამში ჩვენ ეს შესაძლებლობა უნდა გამოვიყენოთ და ამის თვალსაჩინო მაგალითი თუნდაც თავის დროზე ის საქართველოს მოქალაქეები არიან, რომელიც საბჭოთა კავშირის პერიოდში აკეთებდნენ იგივეს და 90-იანებში ან ვიღაც ახლაც ცდილობს, ხო? ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და ამაში სახელმწიფომ ქმედითი ნაბიჯები უნდა გადადგმოს და ჩვენ კანდიდატის სტატუსი სწორედ ამის
იმისთვის გჭირდება, რომ შესაბამისი ფინანსური რესურსის გაჩნდება, რათა სახელმწიფო მოუხსნას საქართველოს მოქალაქეებს, თუ როგორ უნდა მოახდინონ ოპერირება, რა ინსტრუქციით და რა შესაძლებლობებით უნდა იმუშაონ. Და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რთულია და ლოგიკურიცაა, რომ მაგალითად გლეხმა ქედაში ან გლეხმა ხობში, რომელიც სხვადასხვა რაღაცას აწარმოებს, თქვა ჩხავერს ან მანდარინს აჭარაში, პირობითად ამოფან დაფნას ხობში და ან თხილს, რაც რეგიონის მიხედვით შესაძლებელია, რთულია თან ჩაუჯდეს და ისწავლოს ევროკავშირის რეგულაციები და ასე ვთქვათ ინსტრუქციები. ხო, ამისთვის სახელმწიფო უნდა გაამარტიოს, უნდა შეთავაზოს შესაბამისი გაიდლაინები, უნდა შეთავაზოს შესაბამისი პროგრამები, რათა ხელმისაწვდომი გახდეს ევროპული ბაზარი. ევროპული ბაზარი არის ძალიან მდიდარი ბაზარი და ევროპული ბაზარი არის შესაძლებლობა იმისა, რომ ყველა სოფლის მეურნეობის დარგში იქნება თუ სხვა მიმართულებით, ყველა ამ პროცესში სამეწარმეო და ბიზნეს სექტორში ჩართულმა ადამიანმა მიიღოს შესაძლებლობა მისი სარგებელი. და ეს სარგებელი არ იქნება მოკლევადიანი და რისკიანი, როგორც მაგალითად არის რუსეთში, ხო? ვიცით, რომ ყველა ამსგავს პროცესს რუსეთში შეიძლება მოყვეს სხვადასხვა რისკი. მათ შორის ევროკავშირში ლოჯისტიკური საკითხებიც იქნება დალაგებული და ამის ახსნა სახელმწიფოს ჩართულობის გარეშე კიდევ უფრო გართულდება. ჩვენთან ერთად სახელმწიფო უნდა იმუშაოს, რომ მან შეთავაზოს გამოსავალი და შეთავაზოს შესაბამისი გზები, თუ როგორ შეძლოს საქართველოს მოქალაქემ ის სარგებლოს იმ სერვისებით, რაც ევროკავშირს აქვს.